ძვირფასო მეგობრებო, დღეს მე მოგმართავთ როგორც პოლიტიკური პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე. მოგმართავთ ყველას, პარტიის თითოეულ წევრს, მხარდამჭერებს, აქტივისტებს. განვლილი ორი წელი უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. სწორედ ამ დროს საქართველოსთვის გადამწყვეტ ეტაპზე ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით შეიქმნა პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, რომელმაც საერთო იდეოლოგიისა და ღირებულების მქონე ადამიანები გაერთიანა და ქვეყნის სამსახურში ჩადგა. ჩვენმა პარტიამ ამ ორ წელიწადში თითქმის შეუძლებელი შეძლო. დიდი ძალისხმევისა და თავდაუზოგავის ბრძოლის შედეგად არჩევნების გზით მოვიდა ხელისუფლებაში და მართველი პოლიტიკური ძალა გახდა. ასე წარმატებას ხშირად მრავალწლიანი გამოცდილების მქონე პარტიებიც ვერ ახსენენ. და ეს არის იმის ნიშანი, რომ ჩვენი პარტია კიდევ უფრო გაძლიერდება, კიდევ უფრო მეტი ენერგიით განაგრძობს საქმიანობას და თანამედროვე ევროპული ტიპის პარტია ჩამოყალიბდება. პარტია, რომელსაც ენდობიან მოქალაქეები და რომელიც მათი ინტერესების გამტარებელია. დღეს ჩვენ გადავდივართ პარტიისა და მისი სტრუქტურების განახლების ახალ ეტაპზე. და თქვენი მონაწილეობა ამ საქმეში, თქვენი ჩართულობა პარტიის ხელმძღვანელობისთვის და პირადად ჩემთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ჩვენ სულ მალე ვიწყებთ რეგიონებში პარტიული კონფერენციების ჩატარებას. ამიტომ მინდა დავავალო პარტიის გენერალურ მდივანს კახა კალაძეს და პოლიტიკურ მდივანს გიორგი ბოლსკის პარტიული კონფერენციების ორგანიზება. ეს იქნება რეგულარული შეხვედრები ჩვენი პარტიის წევრებთან, მხარდამჭერებთან, აქტივისტებთან და მოქალაქეებთან. ჩვენ ვიცით, რომ შესაძლოა ბევრ ადამიანს, რომელიც პირველი დღიდან მონაწილეობდა პარტიის მშენებლობაში, აქვს განცდა იმისა, რომ მათი თავდადება სათანადოდ ჯერ კიდევ არ დაუფასდათ. მინდა ვუთხრა მათ, რომ ეს იმ სირთულების ბრალი იყო, რომლებიც ჩვენმა ქვეყანამ გამოიარა ბოლო ორი წლის განმავლობაში. საბედნიეროდ ეს სირთულეები ყველამ ერთად ღირსეულად გადავლახეთ. ჩვენ ახლა წინგველოდება თვითმმართველობის არჩევნები, რომელშიც ჩვენი კოალიცია ქართული ოცნება თქვენთან ერთად ღირსეულად გამოიმარჯვებს. ამიტომ მე გარწმუნებთ, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და მცდელობას არ დავაკლებთ, რომ არც ერთი ადამიანი, რომელმაც ერთგულად და თავდაუზოგავად იშრომა და პირდაპირ ვიტყვი, იბრძოლა ჩვენთან ერთად, უყურადღებოდა გულნაკრული არ დარჩეს. პარტია ახალი ძალით იწყებს მუშაობას. ამიტომ მე მოგიწოდებთ პარტიის თითოეულ წევრს, მხარდამჭერს, თითოეულ აქტივისტს. იაქტიურეთ, მონაწილეობა მიიღეთ ჩვენს შეხვედრებში, პარტიულ კონფერენციებში და თქვენი წვლილი შეიტანეთ მის განახლებასა და გაძლიერებაში. მე მჯერა, რომ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო იქნება პარტია, რომელიც კიდევ ათასობით მხარდამჭერს შემოიკრებს გარშემო. იქნება მათი ინტერესების დამცველი და თავის მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების საქმეში. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ახალგაზრდობას. შემოგვიერთდით. მე მსურს თქვენთან ერთად ავაშენო ძლიერი სახელმწიფო.